ვიტყვი, რომ ხატვის პროცესი არის სასიამოვნო. ბევრ ნერვიულობასთან, უფრო შფოთთან ასოცირდება. ლია უკლება ახალი ნახატის დასრულებას ასევე შობიარობას და დაბადებას ადარებს. ორსული ქალები, ემბრიონები, დაბადებული ბავშვები მის ხელწერად იქცა. მხატვარი უმეტესად სოციალურ პრობლემებზე მუშაობს. მან უკანასკნელად დაბადებულ ნამუშევარს მკვდარი ბავშვები ნამდვილი ამბავი დაარქვა. სპონსორების ლოგოები მაქვს აქვე მიკრული. ვინ აფინანსებს დღეს ჩვენი ბავშვების სიკვდილს, ასე ვთქვათ? ეს არის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, ეს არის საქართველოს ეკონომიკის და გადაგანვითარების სამინისტრო, საქართველოს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და საქართველოს საპატრიარქო. და მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს ოთხი ინსტიტუცია ნამდვილად კლავს ჩვენ შვილებს და კლავს ფიზიკურადაც და კლავს მათ მომავალსაც. სახელოსნოს კედლები ქალების ფიგურებითაა ასავსე და თითეული მათგანი ავტორის თქმით ტკივილს ატარებს. ლია საკუთარი შემოქმედებით ცდილობს, რომ გამოუთქმელი განცდები ზედაპირზე შელამაზების გარეშე წამოწიოს. მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრს ფიქრობ ქალების პრობლემებზე, არა მხოლოდ სხვა ქალების, საკუთარ ამბავზეც, საკუთარ პრობლემებზეც. ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ვზრდით შვილებს, ჩვენ ვაკეთებთ სადილებს, ჩვენ უვლით ოჯახს, მაგრამ შიგნიდან რა გვტკივა, როგორი დაჩეხილია ჩვენი შინაგანი სამყარო ბევრი ტკივილებისგან, რა ტკივილებსაც მთელი ცხოვრების მანძილზე განვიცდით, ეს ხო გარეგნულად არ ჩანს. შესაბამისად მე გადავწყვიტე, რომ ეს გარეგნულად დამენახებია ადამიანებისთვის, აი რას განიცდის ქალი. მამაკაც პერსონაჟებს ხატავ ხო? კი, აი ეს არის ამ ნამუშევარს ქვია არჩევნების ღამე. ორი სახელი აქვს უფრო სწორედ, ჩვენ ავირჩიეთ იმ ღამით მერი. ანუ ეს არის, როცა ქუთაისის მერის არჩევნები რო იყო, მაშინ დავხატე ეს ნამუშევარი. ან ცოტა ხუმრობა არის, არჩევნების წინ ყველა ანგელოზად იქცევა ხოლმე და ეს ნამუშევარიც მაგას ეძღვნება. ამავე სახელოსნოში სხვა მამაკაცებსაც ხვდებით და ესენი მაღაროელები არიან. თქვენ მაღაროელი ებრძვის სიბნელეს და სათაურშივე მინდოდა მეთქვა, რომ იცი რა, ეს ადამიანი თავისი ფიზიკური შრომით, თავისი საქმით ზუსტად ამარცხებს სიბნელეს. ანუ ეს მაღაროელები და ის ადამიანები, ვინც ფიზიკურად შრომობენ, ვინც ბევრ შრომობს ფიზიკურად და ვინც ქმნის, ასე ვთქვათ, დოვლად, ზუსტად ის ადამიანები არიან, ვინც სიბნელეს ებრძვიან და ზუსტად ამ ადამიანებზე დგას ქვეყანა და ზუსტად რეალურად ეს ადამიანები ქმნიან სინათლეს. მეორე ნამუშევარიც არის მაღაროელებზე, მაღაროელების ქალაქზე უფრო და მათი ბავშვების მომავალზე. ხატავს და ამ პროცესს ხშირად იმედგაცრუება მოყვება, რადგან მისი აზრით ეს ნახატები პრობლემებს ვერ მოაგვარებს. აქტიური მუშაობა მას მხოლოდ საკუთარი თავის გათავისუფლებაში ეხმარება, ესეც იშვიათად. ამიტომ ამ პატარა ოთახის კედლები ტკივილითა და განცდებით მუდმივად ივსება. Нам было ца интересно сиу